მოგესალმებით. Მუნიციპალიტეტის წარმომადგენლობითი ორგანოს არჩევნებისთვის საუბნო საარჩევნო კომისიის წევრთა შესარჩევი კონკურსი გამოცხადდა. Კონკურსი 73-ე ოლქში 3664 საუბნო საარჩევნო კომისიის დაკომპლექტების მიზნით ჯამში 29312 ვაკანტური ადგილის დასაკავებლად გამოცხადდა. Საუბნო საარჩევნო კომისიის წევრების არჩევის პროცესი წარიმართება საქართველოს საარჩევნო კანონმდებლობის ახალი მოთხოვნებისა და კრიტერიუმების შესაბამისად. Აღნიშნული რეგულაციები ხელშეუწყობს პროფესიული კადრების შერჩევას, რაც ინტერესთა კონფლიქტის დაცვისა და მიუკერძოებლობის პრინციპის საფუძველზე განხორციელდება. ცესკო მიმართავს საოლქო საარჩევნო კომისიების ხელმძღვანელ პირებს. Ხელი შეუწყონ შესარჩევი კონკურსის კანონმდებლობის შესაბამისად და გამჭვირვალობის მაღალი ხარისხით წარმართვას, მათ ხელთ არსებული შესაძლებლობების ფარგლებში უფლებამოსილ ჩართულ მხარეებს მისცენ შესაძლებლობა გაეცნონ როგორც საკონკურსო დოკუმენტაციას, ისე თვალიადებნონ აღნიშნულ პროცესს. ცესკო დამატებით რეკომენდაციებით მიმართავს საოლქო საარჩევნო კომისიებს, კომისიების დაკომპლექტების პროცესში გაითვალისწინონ ისეთი კრიტერიუმები, როგორიც არის: პროფესიული და საარჩევნო გამოცდილება, საარჩევნო ადმინისტრაციაში კვალიფიციურად და მიუკერძოებლად მუშაობის გამოცდილება, საარჩევნო ადმინისტრაციაში საქმიანობისას ბოლო ორი წლის განმავლობაში არაერთგზის დაკისრებული დისციპლინური პასუხისგებლობის ზომების არ ქონა, საარჩევნო ადმინისტრაციის საგანმანათლებლო პროექტებში, მათ შორის საარჩევნო განვითარების სკოლა, საარჩევნო ადმინისტრატორის კურსები, ახალგაზრდული ბანაკები მონაწილეობა. ამასთან ნიშანდობლივია, რომ საკანონმდებლო კრიტერიუმების მიხედვით აკრძალულია ისეთი პირების საუბნო საარჩევნო კომისიის წევრად არჩევა, რომლებიც პარტიის მიერ იყვნენ დანიშნული ბოლო საერთო არჩევნებზე. შეგახსენებთ, კონკურსში მონაწილეობის მსურველმა საქართველოს მოქალაქეებმა 18 წლის ასაკიდან პირადად ან ელექტრონული ფორმით განცხადებით უნდა მიმართონ შესაბამის საოლქო საარჩევნო კომისიებს 12 აგვისტოს 18 საათამდე. Პროცედურების გამარტივების მიზნით ცესკომ მსურველებისთვის შეიმუშავა განცხადების სარეკომენდაციო ფორმა, რომელიც ხელმისაწვდომია საოლქო საარჩევნო კომისიებში და გამოქვეყნებულია ცესკოს ვებგვერდზე. Საარჩევნო ადმინისტრაცია მოუწოდებს საქართველოს მოქალაქეებს აქტიური მონაწილეობა მიიღონ საუბნო საარჩევნო კომისიის წევრთა შესარჩევ კონკურსში, რაც ხელშეუწყობს კვალიფიციური კადრების შერჩევას და პროცესის გამჭვირვალობას. Მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისთვის. Კითხვების არსებობის შემთხვევაში მზადვარ უპასუხო მათ. ხალბატონ ნათია, საზოგადოებრივი მოწყობის კითხვას დაგისვამთ. Როგორც იცით, საკონსულტაციო ჯგუფი დატოვა სამმა არასამთავრობო ორგანიზაციამ. ეს პროცესისთვის, რომელიც უნდა წარიმართოს, თუ იქნება დამაზიანებელი და ცესკოს რა მიმართულებით მუშაობს ცესკო, რომ გითხრათ. Დიახ, მოგახსენებთ, რომ არჩევნების გამოცხადების დღიდან 10 დღის ვადაში ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ უნდა ჩამოყალიბოს საკონსულტაციო საბჭოს წევრები, უნდა მიიღოს დადგენილება შესაბამისად. Მოწვეული იყვნენ ის არასამთავრობო ორგანიზაციები და საერთაშორისო ორგანიზაციები, რომელთა სამი არჩევნების განმავლობაში ჰქონდათ დაკვირვების გამოცდილება ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში სამუშაო შეხვედრაზე. 15 ადგილობრივი და 2 საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენლები ესწრებოდნენ ამ შეხვედრას. სამწუხაროდ არასამთავრობო ორგანიზაციებმა, სამმა არასამთავრობო ორგანიზაციამ ამ პროცესში მონაწილეობის სურვილი აღარ გამოთქვა. რა თქმა უნდა, ეს ძალიან სამწუხაროა ჩვენთვის. რა თქმა უნდა, ძალიან კარგი იქნებოდა მათი ჩართულობა აღნიშნულ პროცესში, თუმცა ეს იყო მათი გადაწყვეტილება. ჩვენ მზად ვიყავით, რომ მათი წინადადებები და რეკომენდაციები გაგვეთვალისწინებინათ, თუმცა ისინი გამოეთიშნენ ამ პროცესს, რაც რა თქმა უნდა დამაზიანებელი იქნება პროცესის აქტიურად, აი ამ პროცესის ჩართვაში აღარ იქნება, ასე ვთქვათ, მათი ჩართულობა ეს არ იქნება კარგი, რა თქმა უნდა, ჩვენი აზრით. მადლობა. მადლობა.